მოგესალმებით ქალბატონებო და ბატონებო, პატიცემულო სტუმრებო. ჩვენს ქვეყანაში ძალიან მნიშვნელოვანი პროექტის განხორციელება იწყება. დღეს საფუძველი ეყრება ტექნოლოგიური ინსტიტუტის მშენებლობას. ტექნოლოგიური ინსტიტუტი ეპოქალური მნიშვნელობის პროექტია ჩვენი ქვეყნისათვის და მივესალმები ყველას, ვინც ახლა ჩვენთან არის და იზიარებს ამ დიდ სიხარულს. მივესალმები და განსაკუთრებულ მადლობას ვუხდი პატვიცემულ სტუმრებს, სახელოვან მეცნიერებს, რომლებიც სპეციალურად ამ დღისთვის ჩამოვიდნენ სოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებიდან. როგორც იცით, ამ რამდენიმე ასეული მილიონი ევროს ღირებულების პროექტს აფინანსებს საერთაშორისო საქველმოქმედო ფონდი ქართუ. მინდა მივესალმო და განსაკუთრებული მადლობა ვუთხრა ბატონ ბიძინა ივანიშვილს ამ კიდევ ერთი საშვილიშვილო საქმის წამოწყებისათვის. დარწმუნებული ვარ, რომ ეს ინსტიტუტი გახდება ერთ-ერთი ყველაზე პრესტიჟული სამეცნიერო საგანმანათლებლო ცენტრი რეგიონში. განსაკუთრებით მინდა აღნიშნო ამ პროექტის ყველაზე მთავარი კომპონენტის ნაწილაკთა ამჩქარებლის მშენებლობის მნიშვნელობა. ფართო წრეებში კოლაიდერად ცნობილი ნაწილაკების ამჩქარებლის კომპლექსის მეშვეობით ქართველ მეცნიერებს და მეცნიერთა ახალ თაობებს შეეძლებათ უმნიშვნელოვანესი კვლევების ჩატარება, მათ შორის მედიცინის, კერძოდ კი ონკოლოგიის ადრონული თერაპიის მიმართულებით. ამ მხრივ ჩვენი ტექნოლოგიური ინსტიტუტი იქნება მსოფლიოში მეხუთე იტალიის, შვეიცარიის, იაპონიის და ავსტრიის შემდეგ. მინდა აღნიშნო, რომ ჩვენმა მთავრობამ ექსპერიმენტული კვლევითი ბაზის მშენებლობისა და შესაბამისი საგანმანათლებლო პროგრამების განხორციელებაში გამოცდილების გაზიარების მიზნით ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გააფორმა მსოფლიოში წამყვან ისეთ ცენტრებთან, როგორიც არის CERN-ი, ბირთულ კვლევათა ევროპული ცენტრი, CNAO ანდრონული თერაპიის ეროვნული ცენტრი, INFN-ი იტალიის ბირთული ფიზიკის ეროვნული ინსტიტუტი და სხვა. სწორედ მათთან ერთად ხორციელდება ეს უმნიშვნელოვანესი პროექტი. ჯერა რომ ჩვენი თანამშრომლობა იქნება გამორჩეულად სასარგებლო და ნაყოფიერი. ნაწილაკების ამჩქარებლის შენებლობის დასრულების შემდეგ ამ ინსტიტუტს ექნება მსოფლიო დონის მასშტაბური კვლევითი ცენტრის დანიშნულება. იგი იმუშავებს ადრონული თერაპიის მიმართულებით. ჩვენ ფიქრობთ, რომ მსოფლიოში სიმსივნის მკურნალობის ეს უახლესი მეთოდი წარმატებით დაინერგება ჩვენს ქვეყანაში. ჩვენი მიზანია ეს ინსტიტუტი გახდეს წამყვანი უმაღლესი კვალიფიკაციის მეცნიერების თავშეყრის ადგილი. მინდა გითხრათ, რომ ეს არის უაღრესად მნიშვნელოვანი პროექტი ჩვენი ქვეყნის კვლევითი პოტენციალის განვითარებისა და ინტელექტუალურ საგანმანათლებლო დონის ასამაღლებლად. აქ განხორციელდება სამაგისტრო და სადოქტორო პროგრამები, სამეცნიერო კვლევები ფიზიკის, ქიმიის, ბიოლოგიის, მათემატიკის, კომპიუტერული ტექნოლოგიებისა და ინჟინერიის მიმართულებით. აქ იქნება უნიკალური ექსპერიმენტული ბაზა თანამედროვე კვლევებისათვის. ჩვენ სტუდენტებს ექნებათ საშუალება აქტიურად ჩაერთონ სოფლიო სამეცნიერო კვლევებში. მინდა ხაზი გაუსვა სტუდენტების სწავლას და პარტნიორ ორგანიზაციებში მათ მივლინებებს მთლიანად დააფინანსებს ფონდი ქართუ, რაც მართლაც უდიდესი და უპრეცედენტო მხარდაჭერაა. სასიხარულოა, რომ ინსტიტუტის სტუდენტები თვითონ მიიღებენ მონაწილეობას ექსპერიმენტული ბაზის მშენებლობასა და მის ექსპლუატაციაში გაშვებაში. ეს მათ დამატებით გამოცდილებას შეძენს. დარწმუნებული ვარ, ჩვენ ძალიან მალე დავამტკიცებთ, რომ შეგვიძლია ჩვენი წვლილის შეტანა მეცნიერების და თანამედროვე ტექნოლოგიების განვითარების საქმეში. ჩვენ ვიწყებთ იშვიათ, ძვირადღირებული, ძალიან პერსპექტიული პროექტის განხორციელებას, რაც დიდ სიკეთეს მოუტანს როგორც ჩვენს ხალხს, ისე მთელს რეგიონს. გილოცავთ, მეგობრებო, და დიდი მადლობა ყურადღებისთვის. რამდენად მნიშვნელოვანია, თქვენ უნდა შეაფასოთ. წარმოგიდგენიათ, რომ ამაჩქარებელი, ალბათ იცით, ადრონული თერაპიაც ახლავს მასთან, რაც გაკეთდება. მეგაპროექტი ქვია ამ პროექტს, იმიტომაც რომ რამდენიმე მეცნიერებას შეუძლია გამოიყენოს როგორც საექსპერიმენტო ბაზა. და ეს იქნება ძალიან დიდი საფუძველი იმისათვის, რომ საქართველოში განვითარდეს, აღორძინდეს ისევ მეცნიერება. თქვენ მოგახსენებათ, რომ დღევანდელი მეცნიერება ძალიან დაბალ დონეზეა.
თუმცა ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი ისტორია ამ მიმართულებით, ყავდა სოფლიო მნიშვნელობის მეცნიერები, დღესაც ხავს სოფლიო მნიშვნელობის მეცნიერები, ქართველი მეცნიერები. იხილავთ ალბათ გახსნის დროს. მაგრამ მოგეხსენებათ ამ ბოლო ეტაპზე, დამოუკიდებლობის შემდგომ, იმ რთულ პირობებში, როგორც ჩვენ ვითარდებოდით, მეცნიერებმა განიცადა ძალიან, შეიძლება ითქვას, ყველაზე მეტი დარტყმაც და დაინგრა რაღაც ეტაპზე. ეხლა ვცდილობთ, რომ დავიბრუნოთ ტრადიციები და ჩვენი მეცნიერებმა ავაღორძინოთ. და რა თქმა უნდა, ამ ცენტრს ექნება ძალიან დიდი მნიშვნელობა. რამე თუ კიდევ მეორებ ფიზიკოსებს, მათემატიკოსებს, ქიმიკოსებს, ჯანდაცვის სპეციალისტებს და კიდევ სხვა დამატებით მეცნიერებს ექნებათ საშუალება, რომ მიიღონ უნიკალური საექსპერიმენტო ბაზა და ეს იქნება ძალიან კარგი საფუძველი იმისათვის, რომ მეცნიერება აღორძინდეს საქართველოში. ეს პროექტი არის უაღრესად მნიშვნელოვანი, ეს არის ძალიან, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი გადადგმული ნაბიჯი საქართველოში კვლევითი პოტენციალის განვითარებისათვის. ეს არის რამოდენიმე ასეული მილიონი ევროს ღირებულების პროექტი, რომლის ფუფუნებაც ძალიან ბევრ ქვეყანას არ გააჩნია და ეს იქნება ძალიან კარგი ბაზა საქართველოში მეცნიერებისთვის, ახალგაზრდებისთვის, ვინც ამ სფეროში გადაწყვეტს მუშაობას. იქნება სამაგისტრო, სადოქტორო პროგრამები და იქნება ასევე კვლევითი ინსტიტუტი, რაც ფიქრობთ, რომ საქართველოს თვისობრივად ახალ ეტაპზე გადაიყვანს ამ მიმართულებით.